ფრანგუსი არის ამერიკული ხორცის მიმართულების საქონლის ჯიში, რომელიც შეიქმნა გასული საუკუნის 1930-იან წლებში ამერიკის სამხრეთ შტატებში. იმ დროის ფერმერები ერთ დიდ პრობლემას აწყდებოდნენ. ანგუსი იძლეოდა ძალიან მაღალი ხარისხის ხორცს, მაგრამ ყოველთვის კარგად ვერ იტანდა ძლიერ სიცხეს და ტენიან კლიმატს. ბრაჰმანი კი პირიქით, საოცრად გამძლე იყო რთულ პირობებში, მაგრამ მისი ხორცის ხარისხი ხშირად ჩამოუვარდებოდა ევროპულ სტანდარტებს. ამიტომ სელექციონერებმა გადაწყვიტეს შეექმნათ ახალი ჯიში, რომელიც გააერთიანებდა ორივეს საუკეთესო თვისებებს. ასე გაჩნდა ბრანგუსი, ჯიში, რომლის გენეტიკური ფორმულაა 5 მერვედი ანგუსი და 3 მერვედი ბრაჰმანი. 1950-იან წლებში ამერიკაში ოფიციალურად ჩამოყალიბდა ბრანგუსის სელექციონერთა ასოციაცია და სწორედ ამ პერიოდიდან დაიწყო მისი ფართო გავრცელება. დღეს ბრანგუსი განსაკუთრებით პოპულარულია ამერიკაში, ბრაზილიაში, ავსტრალიაში, მექსიკაში და სხვა თბილ კლიმატურ ქვეყნებში. იქ, სადაც საჭიროა ძლიერი, გამძლე და პროდუქტიული საქონელი. ბრანგუსის მთავარი დანიშნულება არის ხარისხიანი ხორცის წარმოება. ანგუსისგან მან მიიღო მაღალი ხარისხის, რბილი და მარმარილოვანი ხორცი. ბრაჰმანისგან კი მიიღო სიცხის ამტანობა, ძლიერი იმუნიტეტი და რთულ პირობებში ადაპტაციის უნარი. ანგუსთან შედარებით ბრანგუსის უპირატესობა ის არის, რომ ბევრად უკეთ იტანს სიცხეს, უფრო გამძლეა ტენიან და მძიმე კლიმატში, უკეთ მუშაობს მეურნეობაში, ნაკლებად ისტრესება მაღალი ტემპერატურის დროს, ბრაჰმანთან შედარებით კი იძლევა ბევრად უფრო ხარისხიან და გემრიელ ხორცს, აქვს უკეთესი მარმარილოვნება, ბაზარზე უფრო მაღალი კომერციული ღირებულება, ხასიათით უფრო მშვიდი და მართვადია, ანუ ბრანგუსი რეალურად არის ორი ჯიშის იდეალური ბალანსი, გამძლეობა პლუს ხარისხი. ფიზიკური მონაცემებით ეს საკმაოდ ძლიერი ჯიშია. ზრდასრული ბრანგუსის ღარი საშუალოდ აღწევს 900-დან 1100 კილოგრამამდე, ხოლო ძროხა დაახლოებით 500-დან 650 კილოგრამამდე. ხბოები სწრაფად იზრდებიან, კარგად იმატებენ წონაში და ადვილად ეგუებიან გარემოს. ბრანგუსი გამოირჩევა მშვიდი ხასიათით, რაც ფერმერისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. ის ადვილად სამართავია, ნაკლებად აგრესიული და კომფორტული ყოველდღიურ მუშაობაში. ბრანგუსი ითვლება ერთ-ერთ ყველაზე პრაქტიკულ და ეკონომიკურად გამართლებულ ხორცის ჯიშად მსოფლიოში. მოკლედ რომ შევაჯამოთ, ბრანგუსი არის ჯიში, რომელიც აერთიანებს ანგუსის ხორცის ხარისხს და ბრაჰმანის გამძლეობას. სწორედ ამიტომ ის გახდა ერთ-ერთი ყველაზე მოთხოვნადი არჩევანი თანამედროვე კომერციულ ფერმებში.